სახელთა მამისათა და დისათა და სულისათა მიწისათა. Ну, ეს ცნობილია თუნდაც ელდამ სალმონში ითხოვთ ამ სიტყვას, რომ თხარა საკვარმა ბაცო თხრებლიო და ის ოდინაგისა თვითონ ჩავარდა იმ თხებშიო ან ორმოში. აი ასე დაემართა ამას, რომელიც ერთი ადამიანის ვერატანის გამო აპირებდა მთელი ერის დახოცვას. და ну მისმა პატივმოყვარეთ ნაკარნახევმა ბოროტმა გაზახვამ ისეთ მასშტაბს მიაღწია, რომ ეს უდიდეს უსამართლობა იყო ღვთის წინაშე. და შესაბამისად სარჯელმაც არ დააყოვნა. მხოლოდ უფალი ისე განაგებს ხოლმე, რომ ადამიანი თვითონ ვერ ხდებიან, როგორ არის მონაწილენ მისი განგების აღსრულებისა. და აი ასე მარდოხემ ესთერს ასნობა, ესთერმა თხოვა მარდოხეს, რომ ყველა ებრაელმა იმარხოს და ილოცოს მისთვის სამი დღის განმავლობაში. ბოლოს მან შეძლო მეფესთან შეხვედრა და ეხლა ესთერი ამზადებს მომენტს ხელსაყრელს, რომ მეფეს აუწყოს ამ ბოროტი განზახვის შესახებ და თხოვოს გადარჩენა ებრაელების. და უბრალოდ ისე უნდა მიატოვოს, რომ მეფემ თვითონ უნდა გადაწყვიტოს მისი თხოვნის დარჩენის გარეშე გადარჩენა მთელი ერისა და მათთან ერთად ცხადია მარდოხესი. და ესთერი თავის მხრიდან იზრუნავს და მარდოხე და ერი, მაგრამ უფალი ხო მეც ასრულებს დეშიულ ადამიანებს და მოგვარა უძილობა მეფეს და აი ამ შეწუხებულმა უძილობით ფიფირო თქობა რაღაცა არ გავაკეთე მე ისე როგორც უნდა გამეკეთებინა, რაღაცა გამომრჩა და აი ეს ახლა ფარულად მე მაწუხებს და ამიტომ ღამე ითხოვა კარის მეფის კარის მემატიანისგან, რომ დაეკითხა წიგნები და ვინ რა გააკეთა მეფეს იკეთო და მეფემ ხوار დატოვა უყურადღებოდ მის მიმართ ესეთი კეთილად განწყობილი ადამიანი ვინმე და აღმოჩნდა ის ხო მარდოხე და ამანი, რომელიც ნადრევად მოვიდა მეფესთან, რომ ეთხოვა მარდოხეს ჩამოხრჯობა გამზადებულ სახლჩობილდაზე, წინასწარ გამზადებულ სახლჩობილდაზე, უკვე მეფემ მას თხოვა რჩევა. რა უნდა გაუკეთოს მეფემ მისთვის თავდადებულ დარჩენილ ადამიანს, სამადლობელი რა უნდა გაუკეთოს? და ბუნებრივია ამანმა იფიქრა, რომ მასია საუბარი. აჰა, ჰამანი დგას ეზოში, თქვა მეფემ. შემოვიდეს. შევიდა ჰამანი. უთხრა მას მეფემ: რა უნდა გავუკეთოთ კაც, ვისი პატივით სურს მეფეს? თქვა გულში ჰამანმა: ვისი პატივი უნდა სურდეს მეფეს თუ არა ჩემი? უთხრა ჰამანმა მეფეს: იმ კაც, ვისი პატივით სურს მეფეს, მიართვან სამეფო შესამოსელი, რაც ემოსა მეფეს, და ცხენი, რომელზეც იჯდა მეფე, როცა სამეფო გვირგვინი დაადგეს თავზე. მიართვან შესამოსელი და ცხენი მეფის უპირველესი კარისკაცის ხელით. შემოსონ ის კაცი, ვისი პატივით სურს მეფეს. მიიყვანონ ცხენით ქალაქის მოედანზე და გამოაცხადონ მის წინაშე. ასე ექცევიან იმ კაცს, ვისი პატივით სურს მეფეს. იგი, რადგან ამან მაიფიქრა, რომ მეფეს აქვს უბრალოდ რაღაც ამას პატივი მიაგოს, ყველაზე მეტი რაც კი შეიძლებოდა უჩე მეფეს, აი ეს უნდა გაუკეთოთ, რომ მეფის სამოსი შემოსო, თო იმ სახედარზე, რომც მეფე ჯდება ხოლმე, იმ სახედარზე შესვანო და გაიყვანო ქალაქში და იმ ხუჩებში, უბნებში შემოატარონ და წინ
ა მიდიოდეს ასე იგი ის ის ხმამაღლა აუწებს ხალხს რომ აი ასეთ პატეს მიაგეს მეფე თავის ერთგულს თავდადებულს და კეთილს სურელსო და ამანმა თავისთვის იფიქრა ეს ყოველივე ხრა ამანს მეფემ სასწრაფო დაიღე შესამოსელი და ცხენი როგორც თქვი და მოეკეციასე მარდოქაის იუდაელს სამეფო კარიჭესთან რომზის არაფერი დააკლო შენს სათქმელს აიღო ჰამანმა შესამოსელი და ცხენი შემოსა მარდოქაი გაიყვანა ცხენით ქალაქის მოედანზე და გამოაცხადა მის წინაშე ასე ექცევიან იმ კაცს ვისი პატივით სურს მეფეს დაბრუნდა მარდოქაი სამეფო კარიჭესთან ჰამანი კი გაეშურა შინისკენ დამწუხრებული და თავჩაკინდრული თავსარი დაეცა ამას თურმე ეს ვისაც ეს პატივი უნდა მიაგო და ვისაც წინ უნდა უძღოდეს და აი ამ სახებით თუ ცხენით უნდა მოხავდეს უბან უბან და ქუჩა ქუჩა მარდოხე თვით ამანმა უნდა შესულოს ეს მოვალეობა და მარდოხე იქნება შემსტარი ხედარზე თუ ცხენზე და ამანი კი ფეხით ივლის წინ და ყველას აუწყებენ რომ აი ასეთ პატივი უნდა მიაგო უნდა რომ მეფეს მიაგოს ისის ერთგულად თავდაბრუნებულ ადამიანს ამაზე მეტი უბედურება რა უნდა დამართოდა ამას მე და მისი გულის ღრომა მარდოხეს მიმართ უფრო გამძაფრდა და თან როგორღა ეთხოვე მეფისათვის ჩამოხრჩობა ეხლა მარდოხესი თუ კი ესეთი პატივი უნდა მიეგო და აი უფსკულიდან წერვალზე აყვანილას მარდოხე და წერვალიდან უფსკულში დაინთქება ამანი ამის შესახებ მეტისაუბრეთ და იმ შემდეგ